ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Irdapiri saubari ეკატერინეს თემას მაესტროზე. Საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. Პოლიტიკური ოპოზიციის ერთი ჯგუფი რევოლუციას აანონსებს. მეორე ნაწილი კი სოციალურ გამოსვლებს არ გამოიცხავს. ორივე პოზიციის მომხრეები ფიქრობენ, რომ შეძლებენ სათავეში ჩაუდგნენ მოსალოდნელ აქციებს. რევოლუციური ტალღა ხელისუფლების შეცვლით ლოზუნგით თუ აქციები კონკრეტული მოთხოვნებით. საიდან გამომდინარე ფიქრობენ პოლიტიკოსები, რომ მათი და საზოგადოების ნება ერთმანეთს ემთხვევა. როცა არც დევნილების, არც ვეტერანების და არც სამარშუტო ტაქსების მძღოლების აქციები ხალხ მრავლობით არ გამოირჩეოდა. Რა მოხდება ქუჩაში, თუ ერთ მხარეს რევოლუციის, მეორე მხარეს კი საარჩევნო ცვლილებების მომხრეები დადგებიან. Ამ კითხვებზე პასუხის მიღებას გადაცემის პირველ ნაწილში ირაკლი ალასანიასგან, მეორე ნაწილში ეროსი კიწმარიშვილისგან შევეცდებით. Პირდაპირ საუბარს ირაკლი ალასანიაა ჩვენი სტუმარი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. Საღამოშვიდობის, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან სტუმრობა. დიდი მადლობა. მადლობთ მოგზანებისთვის. Ძალიან აქტუალური გახდა საუბარი ბოლო პერიოდში ოპოზიციის ორი გზის შესახებ ხელისუფლების შესაძლებლად. Მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი აზრი იმის შესახებ, თუ სინამდვილეში ვიზია დამოკიდებული, რომელ გზას აირჩევს საზოგადოება ხელისუფლების შეცვლის მიზნით. ან იქნებ სულაც არ არის ასეთი ნება. პირველ რიგში იმის თქმა მინდა, რომ არ არსებობს ორი გზა. Მე ძალიან ღრმად მწამს და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ჩემთან შეხვედრებში სწორედ იგივეს მიზიარებს, რომ ხელისუფლების შეცვლის ერთადერთი გზა არსებობს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის არჩევნების გზით ხელისუფლების და ნაციონალური მოძრაობის დამარცხება და მათი შეცვლა. მე პოლიტიკოსების ორგუნ შორის გულისხმობ. ძალიან ბოლორითის განმავლობაში პრაქტიკულად შემიძლია გითხრათ, დაახლოებით 10-ზე მეტი სოფელი მოვიარე. Რა თქმა უნდა, იქ საუბრები ვქონდა ჩვენ სოფლის მეურნეობაზე, უკიდურესად მძიმე სოციალურ გარემოზე, რაც არის პრაქტიკულად სწორედ სააკაშვილის 7-წლიანი მმართველობის შედეგი და ვსაუბრობდით სწორედ გამოსავალის ძიებაზე. Რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნება ქვეყანაში ვერ შედგება, თუ არ შეიცვალა მთლიანად ხელისუფლება. ვსაუბრობ კონკრეტულად, თუ არ შეიცვალა სააკაშვილი. Მაგრამ მე მგონი ამ კუთხით, ეს არის საზოგადოების არჩევანი. Тунцат кон ერთერთი ინტერვიუში ზანეთ, რომ თვითონ ხელისუფლების არჩევანი არის სწორედ ესეთი. რა გზას აირჩევს საზოგადოება მის შესაძლებლად? მე ერთი რამე მინდა გითხრათ, ცოტა უფრო ფართო, ასე ვთქვათ, სურათს შევხედოთ. დიახ. განსაკუთრებით სწორედ ჩრდილო აფრიკაში მიმდინარე მოვლენების შემდეგ ნათელი გახდა, რომ ვერც ქართული საზოგადოება და ზოგადად ვერც მსოფლიო ვეღარ მოითფენს ავტოკრატიულ, ერთპარტიულ და ერთპიროვნული მართველობის რეჟიმებს. დიახ. სწორედ ესეთი გვაქვს საქართველოში. Მაგრამ ჩვენ ქართულ საზოგადოებას მიეცა ახლა შანსი, სწორედ ახლა მიეცა შანსი საკუთარი თავი გამოუკვეთოთ, როგორც ის საზოგადოება, რომელსაც ცვლილების განხორციელება შეუძლია ძალადობის გარეშე. არავის ინტერესში არ შედის, რომ აქ განვითარდეს ისეთი მოვლენები, როგორი მოვლენების განვითარდა აფრიკაში. მაგრამ არის თუ არა ხელისუფლებაზე დამოკიდებული ბატონო? რა თქმა უნდა, საზოგადოება ვიგულისხმობ და საზოგადოებაში ვიგულისხმობ როგორც ხელისუფლებაში მყოფ პოლიტიკურ ძალას, ასევე პოლიტიკურ ოპოზიციასაც. ჩვენ უნდა გავიზიაროთ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ქვეყანა სწორი გზით წავიდეს. ჩვენ გვაქვს ფუნდამენტალური განსხვავებები სააკაშვილის ხელისუფლებასთან. სააკაშვილის ხელისუფლება შეიცვლება, ეს არის გარდაუვალი. მაგრამ არც ერთი ენერგია, არც ერთი საპროტესტო მუხტი, არც ერთი იდეა არ უნდა იყოს ფუჭად გასროლილი. ამიტომაც მე მოუწოდებ ყველა კოლეგას ოპოზიციაში და აქვე მინდა აღვნიშნო, დღეს რა თქმა უნდა ურთიერთდაპირისპირების დრო არ არის. მთელი ეს ენერგია მოახმაროთ. თუმცა დამეთანხმეთ, რომ ოპოზიციაში აზრთა სხვადასხვაობა შეცვლის გზებთან დაკავშირებით არის. კონკრეტულად მოახმაროთ არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის დამარცხებას. ხალხი პირდაპირ გეტყვით, ძალიან დაღლილია. Სწორედ ამ ურთიერთბრალდებებით, რომელიც ბოლო ორი თვის განმავლობაში ჩვენ გვესმოდა ოპოზიციაში ერთი ოპოზიციური პარტიიდან მეორეს მიმართ, ეს ხალხს არ აინტერესებს. ხალხს აინტერესებს შემდეგი: როგორ შეიცვლება ხელისუფლება, როგორ მოუვლის ის პოლიტიკური ძალა, ვისაც აქვს პასუხისმგებლობის განცდა საზოგადოების წინაშე, იმ სოციალურ პრობლემებს, ინფლაციას, რომელიც დავინახეთ ძალიან ნათლად, რომ სააკაშვილს არანაირი გეგმა არ აქვს ქვეყნის ამ კრიზისიდან გამოყვანის. ინფლაცია იზრდება.
Titkos 12% ia, magram realurat inflația are 20% de meti. Tu ki shevadareb sarcheono minimums, rats iqo. Sarcheo minimums, rats iqo 1 tselis cin da dges. Es natelia da sazogadoeba mas. Ratkma unda es natelia da es aris problemebi romlis mogvarebas chven ver shevzlebt. Zaladobis gamoqenebit. Magram sadaris politikuri nebis politikuri neba khelisopelis politikur nebas. Me getqvit ekha sadaris. Po nertert intervjuši tkvit rom dges Saakashvili agar aris realurad lideri da is aris tsarsulis lideri. Me ar mitkvies, me vtkvi rom is aris tsarsulis lideri, imtom rom Saakashvili da misi gundi kveqanas progressisken vegar tsaiqvas. Es ari nateli. Chvetus ekha mtavaria tsvileba. Lideri Saakashvili. Dges ari kveqnis prezidenti da es ratkma unda, es ari de facto eseti mdgomareoba, magram chven kho saubrobt kveqnis momavalze. Saakashvili, momavlisken, progresisken, kveqanas vegar tsaiqvas. Ekha saubaria imaze, rogor mokhteba es tsvileba. Mokhteba ise, rom kveqana realurad ar gadava im gzida, romelits chven 2003 tsels avirchiet, qvelam ertat, rodesats kveqanis mimartuleba iqo zalyan katsrad gansazguli, es ari evropuli ojakhi da reformebis gzit, institutebis shekhmnis gzit, chven gavxtebit evropuli ojakhis natsili. Am gzas Saakashvilma gadavokhvi, amitomats ara aks mas momavali, rogorc politikos. Rad șeheba, gzebs, gza, memgoni zalia natlat armoacina sa zugadoeba. Sa zugadoeba ucers pahart sulilebas, magram sulilebas, soret, iseti pormebit. Romelic, chventan, ocicelis ganul oba și argan horcele. Chvent, zogirti nacele opoziții, zda zugadat sa zugadoebis. Imis gamo, roari zalian depresiuli garem. U perspectivă bizganta, sutrapia, handa handa izahisrom, kindatuara, sulileba una gan horcele de zdres. Dres, Sulileba bergan khortsieldeba, tu ar sheitsvala saarchevno garemo da titeul mokhalake sarmietsa sashvileba sakutari neba archevnebshi ganakhortsielos. Kasegebeba, Vladimir, saarchevno garemo sulilebas aks 2 perspektiva. Es aris seriozuli politikuri gza. Es aris politikuri simtsifis gamoulineba sazogadoebashi. Rats me chemi tvalit davinakhe im regionebshi sadats me viqavi da deda khalakshi rodesats tsvali. Mes magram saarchevno garemos bedi tsqleba dges magidastan sadats opozitsiuri ruyanizis khelisuflebastan itad. Modi jer pozitivurat chevkhedot dia pozitivurat chevkhedot jer am proces. Daushvat mohta mishnolovani tsulebebi sheitsvala saarchevno garemo. Tkveni azrit am shemtkhovashi radikalurat ganqobili opozitsiuri partiebi shetsulian tavis khedvas tsamovlen archevnebze magalitad. Mă darțmunebuli var rom saarchevno garemo shetsula aris qvelas interesebshi. Dges ro ezaxian radikalur opozitsias tu zomier opoziția. Ăla se interesează și ședes, îmi rog, am cargat gaigo, am cheli suplebi struileba, arceune bizgzitaris, kvehni se interesează, upiruele se mom sahureba. Esaris, čuenim tavari, am cunoscut. Eronul ideea, čueni, ramacuna gago ertiano, sa metab za ganshoebuli politicuri heduis, ganshoebuli ideologii, schalcheari se isrom, sakartolo dava genot, ăla se țin, sakartolo se interesează, čuen grdzelvadiari interesează ședes, rom piruele se usualot, polocicele se ganmolobași, suiat gam sahurdias. Zala dobre uitzule bishemdek. Și dobia nat heli suple. Esaris, kveqnis momavali. Soret esaris grdzelvadiani ganvitarebis sori gza. Amitom me amasinad vaxsene, rom aruna agverios ertmanetshi. Is, rom Saakashvili tsasasulelia, Saakashvili momavlisken ver tsaiqvans kveqanas, magram mastan politikuri brzola aruna agverios sakhamtsipoebreobis cinaundek brzolashi. Kasegibe, me ma interesebs. Me ertrames davamate tu sheileba da shemdeg gitkhet, moklet. Me ratkma unda. Ar gamovrițchau, ar cuci sancțiips, ar să protesto talgas. Imitom rom politica romelsats atsarmoebs dges sakhamtsipos satavashi mqopi politikuri dzala pirdapir ecinaudegeba titouli chveni mokhalakis interesebs. Agar dav konkretno autsileblad visaobdebt odna mogia. Magram sva rame minda vtkva. Me viknebi ratkma unda cinaudegi da daupirispirdebi im dzalas romelis khelisuflebis shenarchunebistvis tu khelisuflebis mopovebistvis gamoiqenebs zaladobas. Anu fikrobt rom zaladobis gamoqeneba tu moxteba opozitsiis mkhridan es ikneba khelisuflebistis gulsa tsqlis dasqma? Bunebrevia dges rogorts arazdros se gvirdeba ertsulovneba. Magram fikrobt rom aris khoqanashi romelime politikuri zaladobis dges rogorts arazdros gvirdeba ertsulovneba sazogadoebashi. Khedavt amis sashishoebas batno irakli rom opozitsiuma romelime zalam sheileba me erti da igive sakhebia kho qvelgan opozitsiashits am adamianeps arazdros ar gadaudgiat zaladobis mkhardasaceri nabijebi arazdros chven gvaxsos aktsiebi mraval 1000iani aktsiebi 2009 tsels magram aravin ar gadadga zaladobisken nabiji da me darzmunebuli var da mjera ro arts ekhla ar moxteba is tuntsa batno irakli tkven titon bzanet rom sheuertebit tu socialuri konkretuli motkhonebit ikneba ar sheuertebit tu khalk socialuri motkhonebit gamova chven tu chavtvalet tavisupal demokratebo ro autsilebelia
să protestu acțiile gămarto. Amatu în concretul Tunde ძალიან კონკრეტული მოთხოვნი და არა ვთქვათ ხელისუფლების გადატრიალების მოთხოვნის, მოთხოვნით იყოს ოპოზიციური ძალა და არა ხალხი. Იცით რა, თქვენ აბსოლუტურად ჭეშმარიტებას ბრძანებთ ახლა. Რა თქმა უნდა, საზოგადოებამ თუ არ დაინახა, რომ ეს კონკრეტული პოლიტიკა ხელისუფლების ნებისმიერ დარგში საარჩევნო გარემოს ცვლილებასთან იქნება ეს დაკავშირებული, ნებისმიერ სხვა ცვლილებასთან ეწინააღმდეგება მის ინტერესებს და პროტესტს ასეთი გზით გამოხატავს, ბუნებრივია არანაირი საპროტესტო აქცია არ ჩატარდება. Să ertmane de logicurat gada bun. Da, certot, ramdenia dar este dreș să protesto muhti, bat noi răgli. Radgan, ramdeni mi acția iho, ahlu țar sushi. Subolo iho, magal tot samaș tot acția bizm zholi bis acția. Mai n-am de devenile bis acția rom să tragic ulișe de gits conda, ca bat on ma da iți atavi. Ar certi acția, ar gamu irce oda halhi simraulit. Anu? Anu s-a tredat muhti. Halhi rom, da ușo, tot să arcem nu gare muzi. Am romelit. Am romelit pe concretul social, am romelit. საზოგადოებაში თვითმიზანი ხო არ არის აქცია? Თვითმიზანი ხო არ არის ხალხი ქუჩაში გაიყვანო? Ჩვენ თავარია ზემოქმედება მოვახდინოთ სააკაშვილზე, რომ ის რას დასათმობია დათმო საარჩევნო გარემოში. Სწორედ ზემოქმედების მიზნით აქციას. Და ამიტომ ყველა, ასე ვთქვათ, იარაღი ამ ბრძოლის გზაზე, რა თქმა უნდა, ჩვენს არსენალში არსებობს. Მაგრამ არ არის ამის ტყუილი გასროლის, ტყუილი გასროლის, ბუჩი გასროლის გაკეთების დრო ახლა არ არის, შეცდომების დრო ახლა არ არის. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ერთ მხარეს გვაქვს ხელისუფლება, რომელიც არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო, პრეზიდენტი, რომელსაც არ აქვს წარმოდგენა საერთოდ როგორ მართოს ქვეყანა, და მეორე მხრივ გვაქვს საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომელიც თვლის, რომ შვიდწლიანმა მართველობა სააკაშვილის მათში არაფერი არ შეცვალა. Მილიონ 800,000 ადამიანის სიღარიბის ზღვარს მიღმა, 80% ჩვენი მოსახლეობის პრაქტიკულად ჯანდაცვის გარეშე და სოციალური პრობლემები, რომელიც გამოიხატება პირველ რიგში ფასების ზრდაში. Ეს არის ის პრობლემები, რომელიც არის პრობლემა, რომელმაც ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში შეიძლება ხალხის აქტიურობა გამოიწვიოს ქუჩაში. Უნებრივია და ხალხი აქტიურია. Ხალხს მე ვხვდები, კიდევ ვიმეორებ, 100. მაგრამ ქუჩაში გამოდიან ეს ადამიანები, ბანო ირაკი. Მე ვხვდებიან, არა, ქუჩაში გამოსვლა ხო არ არის მთავარი თვითმიზანი. Არა, მე უგულისხმობ ზეწოლას ხელისუფლებას, თუნდაც საარჩევნო პროცესს, თქვენი აზრით, იქნება თუ არა მეტი შედეგი, თუმცა ხალხი თუნდაც ქუჩაში დაუჭერს მხარს, როგორც ეს ევროპულ ქვეყნებში. Ხარდაჭერა ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვხვდებით საზოგადოებრივ ორგანიზაციებს. Im organizațiile, რომლებმაც ჩვენ მოგცეს მანდატი, რომ ველაპარაკოთ ხელისუფლებას, ჩვენ ვაკბარებთ ანგარიშს და რა თქმა უნდა თვითონ ფორმატიც გახსნილია, არა მარტო ჩვენი ორგანიზაციებისთვის, საერთაშორისო ორგანიზაციებისთვისაც. Დღეს მთავარი ამოცანა ჩვენთვის არის, რომ თვისობრივად შეიცვალოს საარჩევნო გარემო და ქვეყანა რეალურად წავიყვანოთ პროგრესისკენ თავისუფალი არჩევნების ჩატარების გზით. Მეორე ფაქტორი, რაც არაერთხელ მითქვამს არის უპირობო პრაქტიკულად ერთსულოვანი მხარდაჭერა საერთაშორისო თანამეგობრობის ყველა ჩვენი პარტნიორის, რომ ეს ცვლილება უნდა განხორციელდეს. ამიტომაც მე ვიზახი, რომ ფუჭი გასროლის დრო არ არის ახლა. ყველა და ყველა ოპოზიციური ძალა და მე არ ვყოფ ოპოზიციას, სიმართლე გითხრათ, ვიღაცის მომხრეებადან, ჩემს მომხრეებად. საზოგადოებას მე პასუხისმგებლობით უდგემ. ყველას ინტერესში შედის, რომ ხელისუფლების ცვლილება მოხდეს მშვიდობიანად. ის რაც ბოლო წლების განმავლობაში კარგი გაკეთდა და ცუდი პრეზიდენტის პირობებშიც კი პროგრესი სხვადასხვა დარგებში მაინც მიმდინარეობს. აიღე საბანკო სექტორი, აიღე ნებისმიერი სხვა პროფესიული გამოცდილება გროვდება და ჩვენ უნდა გაუჩინოთ ყველას განცდა, რომ თითოეული მოქალაქე, ვისაც შეუძლია საქართველოს სახელმწიფოებრივ მშენებლობაში შეიტანოს წვლილი, ის იქნება გამოყენებული. Ჩვენ არა გვაქვს იმის ფუფუნება, გავყოთ საზოგადოებას ჩვენიანებად და სხვა. Მე ან მოდი დავკონკრეტებ ბატონო რაგლი, თქვენ ხართ ხელისუფლების დამხობის მოწოდებებით გამოსვლების ასე ვთქვათ წინააღმდეგი, ხომ ასეა? Აბსოლუტურად. Მაგრამ არ გამორიცხავთ საპროტესტო აქციებს კონკრეტული მოთხოვნით. Უნებრივია, რატო გონიათ რომ საპროტესტო აქცია პირდაპირ ასე ვთქვათ ეხიდება ქვეყნის ხელისუფლების დამხობის მოთხოვნას. ეს აბსოლუტურად სხვადასხვა თემაა. Მაგრამ ყოფი, მოდით გავიხსენოთ ვეტერანების აქცია, სადაც ხელისუფლება მძალადობა გამოიყენა, ხომ ასე იყო? Აი, ასეთ შემთხვევაში რა მოხდება? Დაუშვათ კონკრეტული მოთხოვნით, გამოვიდა ხალხი და კაცრი შეფასება ჰქონდა კონკრეტულად სააკაშვილის ამ გადაწყვეტილებას. მაგრამ თქვენ ვფიქრობთ, რომ ამის გამო ამას აღარ გაიმეორებს? Ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვისაც. Ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვისაც კი ეს იყო მიუღებელი. Am acțiam, თავისი შედეგი გამოიღო. Ვეტერანების პრობლემებზე ყურადღება არის გამახვილებული და ჩვენ დღეს თავისუფალ დემოკრატებმა სწორედ ვეტერანებთან შეთანხმებით წარვადგინეთ
საკანონმდებლო ინიციატივა მათი სოციალური მდგომარეობის დაცვაზე. Აი ეს არის სერიოზული პოლიტიკური პროცესი. Ფიქრობ, რომ ხელისუფლება ამას აღარ გაიმეორებს? Თუ დაუშვათ იქნება საპროტესტო აქცია, თუნდაც საარჩევნო რომელიმე შეიძლება ჩვენ ან მე ან თქვენ გავთვალოთ რა მოუვა თავში სააკაშვილს. Ეს არის აბსოლუტურად წინდაუხედავი ადამიანი. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენი ნაბიჯები, ჩვენი გადაწყვეტილებები, ჩვენი სტრატეგია იყოს ასევე იმპულსური და ემოციური, როგორც არის სააკაშვილი. Ჩვენ დამასგულისხმობთ, თუ გაგვაქვს გეგმა ასეთ შემთხვევაში. სახელმწიფოს აშენებას, რა თქმა უნდა, გვაქვს და ჩვენი გეგმა არის პირველი, შევცვალოთ საარჩევნო გარემო, მეორე, საზოგადოებას შევთავაზოთ სწორი პოლიტიკა. Rato laparakop tamde soflis meurneobaze. Rato laparakop tamdes ganatlebis sistemis reformirebaze. Rato laparakop socialuri problemis ganatlebis gzaze. Es aris stori gza. Gegmas im shemtkhovashi tu daushvat konkretuli motkhovnit, daushvat isev sarchevno garemos tsulebis motkhovnit, shedga saprotesto aktsia kuchaji. Khomushvebt aset rames. Da khelisupebam zaladoba gamoiqena momitingeebis mimart. Kholam kholam gauaresebs khelisuplebis pozitsias kholoda kholod gauaresebs nebismieri zaladobrevi nabichi. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, საზოგადოება დღეს იმდენად მომწიფდა, იმდენად უპერსპექტიო მდგომარეობაშია, რომ ნებისმიერ ძალადობას ექნება ძალიან მკაცრი შეფასება საზოგადოების მხრიდან. ნიშნავს თუ არა ეს, რომ მოხდება ამბოხება და ხელისუფლების ძალადობრივი შესვლა? ეს რა თქმა უნდა ამას არ ნიშნავს. მაგრამ სად არის გარანტია, რომ ეს ამას არ ნიშნავს, რომ ასეთ შედეგს არ გამოიწვევს? თქვენ მთხოვთ ისეთ რაღაცაზე პასუხს, რაც თქვენ თვითონ იცით, რომ პასუხი არ არსებობს. Როგორ შეიძლება ჩვენ ვივარაუდოთ რა მოყვება იმას, როდესაც საპროტესტო აქცია შეიძლება ძალადობრივად დაარბიოს სააკაშვილი? Როგორ შეიძლება ამის ვარაუდი? Საქართველოს საზოგადოებას ჩვენ ჩემზე კარგად იცნობთ. Არის ემოციური, მაგრამ არის რაღაცები, რაზეც მეტი რეაქცია აქვს, არის რაღაცები, რაღაც ნაკლები. Მაგრამ თლიანობაში რო აღნიშნოთ, საზოგადოებას მობეზრდა საუბრები ერთი და იგივეზე ყოველ გაზაფხულზე და ყოველ შემოდგომაზე. Რომ ვიღაცა აპირებს რაღაცას, ან გამო ან არ გამო, ამიტომაც ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ესეთ პოლიტიკაში მონაწილეობას არ ვიღებთ. ჩვენ ძალიან თანმიმდევრულად მივყვებით საარჩევნო გარემოს შეცვლის გზას, სოციალური პრობლემების გაუმჯობესების ალტერნატივას ვთავაზობთ საზოგადოებას და ამ კუთხით მე პირადად გეტყვით ყოველგვარი თავდაბლობის გარეშე ჩვენ პოულობ დასახდეს ჩვენს მოქალაქეებს. ბატონო ირაკლი, ჩემთვის საინტერესოა რა არის ეს პრინციპული საკითხები, რომლების შეცვლაც ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენთვის საარჩევნო გარემოს ცვლილების შემთხვევაში და რა შემთხვევაში არ წახვალთ დათმობაზე ხელისუფლებასთან, თუმცა ამ თემებზე საუბარს გავაგრძელებთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს. Პირდაპირ საუბარს ირაკლი ალასანიანი ჩვენი სტუმარი, ბატონო ირაკლი, გავიმეორებ შეკითხვას, მაინტერესებს რა არის თქვენთვის განსაკუთრებულად პრინციპული საკითხები საარჩევნო გარემოს ცვლილებასთან დაკავშირებით. ჩვენ არაერთხელ არამხოლოდ კოდექსთან, არამედ გარემოს ცვლილებას დაგვიფიქსირებია, რომ თვითონ საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებში პირველი არის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ ამორჩეულთა სიების დაზუსტება, მეორე, საარჩევნო ისეთ სისტემაზე შევთანხმდეთ ხელისუფლებასთან, რომელიც ადეკვატურად წარმოადგენს საზოგადოების განწყობას პარლამენტში. დიახ. Და ორი ძირითადი ელემენტი საარჩევნო გარემოს. Ეს არის მედია და მედიის სივრცეში საზოგადოების და ოპოზიციის აქტიურობა და მეორე პოლიციის და უსაფრთხოების სამსახურების დეპოლიტიზაცია. მედია არა? მედია გითხარით. ბატონო ირაკლი, თუ ამ დათმობებზე არ წავა ხელისუფლება, დაუშვათ უფრო პესიმისტური ვარიანტი. რისი პასუხი იქნება ეს თქვენთვის? ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ხელისუფლება რუიანის გამოყენებას ცდილობს უკვე თავისი ძალებისთვის? პესიმისტური ვარიანტი დავუშვათ, მოდით. ცითრა ვარიანტები ბევრია. პირველ რიგში ჩვენ რა თქმა უნდა არ ველოდებით, რომ პირველივე შევთავაზება, რომელიც საპასუხო უნდა მოვიდეს ხელისუფლების მხრიდან, იქნება რეალურად ის შეთავაზება, რომელზეც საბოლოოდ შევთანხმდებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ მოგვიანებით ისეთ შემოთავაზებას, რომელზეც ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას და ურთიერთკომპრომისების გზით ვივლით. ეს პროცესია, მე მგულისხმობ საბოლოო შედეგს. ოპტიმიზმის საფუძველი რაც არის რეალურად და მე დავინახე გააზრება ზოგიერთ მომლაპარაკებლებში იმისა, რომ დამთავრდა საქართველოში მართლაც ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და მათ მოუწევთ ურთიერთკომპრომისების გზით სიარული. მაგრამ აქ მთავარ ბარიერად ისევ და ისევ სააკაშვილი წარმოჩნდა. პირველი რაც გააკეთა მან მოლაპარაკების დაწყებისას, თქვენ გახსოვთ, ულტიმატუმი წამოაყენა, რომ იყო დაკავშირებული, თქვათ, სისტემასთან დაკავშირებული საკითხები, რომელსაც ის ვერასდროს ვერ შეურიგდება.
Aman ce a gândit Zalian Ortund Gumareu, și tot Naționalul Rimozorovis, Zarumadi. Mesmismagram, dar nu era și un bifim și în colo și tu arți aulenișii, nu am nici nu am dat mobilizare. Mă la parachebe pe Zeldeva, dar mi era suizam, mă la parachebe și pune brevia, mă Ușurătoare, imi este tu crăcit din tabeva, mă la parachebe. Da, modit, nu i crebi te seti ceasa prebul. Ar tu când gergeu ne pisa zuga doi bas. Zalian beuri Adamian izgan mesmi șegi tvaro. Ai roar dat fost mere. Are es interesia sa zuga doi bas. Ta usta od scade magra. Zalian beuri Adamian izgan mesmi șegi tvaro. Ai roar dat Chiar dacă te-ai verific nebac, mai la detalii, mă la paragraf despre proces. Da, detalii. Și de gira în gaun vinerit, cu anumite. Is, ristui sa cu ibrzuita, rabmi guacini, sa cirot, roșei, când stau isupali sa arce un ugaremo, Mola paragrafis procese mi-am dinareops, una da sunt des maisci, dar rezultatul tău este avut, gahteba, nateli, teli sa zugadu. Ahoft, magari tot zage bular ce mi-am zis, tu ar șeit sleba, mi-aș mai lumnat gare. Za nu trebuie bulis și chitua. Radhma unda, azri are auxi bar ce mi-am zis, tu e sarikneba, tau i supal. Tu e sarikneba, democratiul. Dar cu ehm nistui si kneba, e spirul rikși, ci hurim dugomare ubaro, de sați, cuen, gvinda gahte, europul e ugeahis nazil. Rodesa cuen vidza hitrom, cuen șecuțe sunari. Și eu ți-am dat heli suplebam, și eu dobienat. Im șem trăva ștuki, arșeic, nasarce, un organ, pune brevia, saier tot, hehli, moma valid, geba, ketri sunt niște scoeși. Dar mi-am dat semgonia, rosoret, tormeti, sameti, slebi. Orieta, tormeti, orieta, sameti, slebi, i kneba, kvela ze upro, ca tidi, a se odkvat, Sakartvelos momovalze qualaze upro didi gavlenis mkoni archevne. Magram gaxteba tu gamochideba realurad rami martulebit midis kveqana. Autokratiis gamqarebisken tu demokratiuli. Gaxteba tu arnateli ra moxteba 2012-chi da 2013-chi, mashi rodesas dasruldeba saarchevno molaparagebebi. Tsiritadat bunebrivia im tamashis tsesebze razets una shetaxvde politikuri zaleb da rats una ikos khardacheri sazogadobis mier gamochneba molaparagebis dasrulebisas. Abad noregli ushishrobis sabchos mdivantan kondat amas ina chekhodra es moxta sastumroshi ramdantas chemtvis nobelia da es ariqo pirveli chekhodra. Tkuen apirebdit am informatsiaze saubars tu aso vtkvat shemtkhovit moxta adgilis khazgashma rasnishnavda. Nishnavda imas rom api ara ofitsialur garemoshi iqo. Akamde ramdenda tsitsi ofitsialur garemoshi. Ara ofitsialuri iqo shekhvedra kveqnis ushrobis sabchos. Mashi ratom sastumroshi. Imito ro ubralot im dros ese chavtvalet sajerot qolastvis khelmisatsdomi is adgili iqo. Da mă gândeam că de sau bari arapris mimanișnebele, arunai. Anu este arico să idem băsesc cuadra. Mă gândeam că găvesc magaz pasul. Iar ce e cheba? Cheba cuadra se zicu. Pirueli cheba cuadris. Şemdeg dage gmeli cheba cuadra. Romeli ce cheba da orsakit. Sarce unu care mostar mîm dinare mola para că bebzda. E cheba da aseve ușurubis strategia. Romeli ce armuad gina. Cheli suplebam. Cuen cheba sau le tez documente cu aș cueni. Zalem capio ce am ocale poziție, vreau să ți s-a zugat doi bas gavat snob de da, ratkma unda, tu ki s-a șoaleba mogueța gavat snob, tu ușurubi s-a bjusat. Inițiatorii veni cu am șahodis, gavțul de informație, rum gigabokeri e cu inițiator. Esiho, da, gigimili șahodra, irveli șahodri șem de cam, tu mă inițiatorii văd gama de vart, tau isupali democrate bida, ușurubi s-a bjusat. Nici ne-au stuarat, unda tu ușurubi s-a bjusat, din șahodre bitcointan, imas rom s-a cașulis gundis, ertinat, eli post s-a cașulis eul epochistuis emzadeba. Ara, este șorsnul zavolt, este o idee verticală cu șehuedra, romeli se zgrebe, dam holodam holod, amor, șuentuis, holastuis, nișunalova, sakis. Aseve, când aratma unda sa obare, ima zero, tausupale, sarčevno garemo, armoi sa holod codex, șuem sa obrob, de tima ze, tu rogoruna mohtes, poliția ze, usoptovi, sam sa hurebze, iseti samu kalako controlis, tam garebaru, practicul ad gamoiris, hosmati čare, varčevne bis procesi. Da, este memgoni, ăla stuista, sa zuga doi bistu, sa rezale mișnul la unii tema, a se ocunda medisa, ki trebuie să-ți bune brevia sa obari, ce în mepira dat min da unișnor garcoeuli pozitivi, martla ce e nișneva, sa zuga doi brevia mauțca belze, meti siuci ax, așcarat gahsnele opoziția sa, sa zuga doi bistu, magram problema a isari sur esari instituționale. Figații neba survelze, aruna e cosda muki de buli, sa zuga doi bada opoziția, e kneba tuara, ce sa zleblu, medit gamovit. Sa zuga doi bistu, instituțiuri,
anu deblobit gam care baze picropt. Gamurit, schaut imas rom, oriata stormet, oriata samet, lepsi, mohte sa cașulis gundis gagopa. Magalitat, gamui hozis nacili, romel, cina am de ghia, sa cașulis, helisuplebași, ideu dar ce nis. Ce mi se acme araris, magram, meritiram mine tkoa, rusa cașulis, helisupleba. Tavistau și gamurit, schaut sa halil lideris armoșovis, ce s-a zleblobas. Esari ertertii qualaze susti nazili, ara ertaderti, ertertii qualaze susti mkhare, soret nacionaluri mozdraobis. Ro amdeni tslis ganmulobashi, vertserti lideri ver gamoikveta. Esaris ratkmaunda pirvel rikshi Saakashvilis gam da Saakashvilis mkhridan shekpnili problema, amitomats me praktikulad darzmunebuli var da sazogadobis mkhridanats ganqobebs tu davekpnobit, me vitsi რომ სწორედ ამ წლებში საქართველოში აუცილებლად გარდაუვლად განხორციელდება ხელისუფლების ცვლილება. Და გამორიცხავთ, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ სააკაშვილის გუნდის ერთი ნაწილი ისევ დარჩეს ხელისუფლებაში. Მე ძნელად წარმომიდგენია, რომ დარჩნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ საკანონმდებლო ხელისუფლებაში მათი დარჩენა იქნება მხოლოდ და მხოლოდ მართმხარდაჭერებზე და აღმორჩეველზე დამოკიდებული. დიდი მადლობა. მადლობთ. ირაკლი ალასანია იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ეროსი კიწმერიშვილთან ერთად დაუბრუნდებით. Când următ pildă pe sauber, se rosi câte mari șuile. Cine este mari, bătnoi rosi, mă găseam de bici. Tăuș dobiș. Ram de nimeni drăsit în cartul ma partia, mă aștepti na pact obrivat revoluției, dar nu se ba. Le mă găcește la zem gândit să da, rom tu a xlos mă mălși, să cartoși. Ram de nimeni martule, bi targan xortzel de ba, seriozul tule bi, argan mustor de ba, gomare ba, revoluția găhte ba, garda uval de cartul partia, ikne ba, is politicuri zala, rom melți amuit scrip sam proces. Pirul rikshi mai interesebs. Le mă găcește la zem sau obrivat, se vei aghmusaluri revoluție, bi zgavle nezde, da sau ultis poziții tule baze, matan da xlobul liderevtan da găvșire bi. Pirul rikshi mai interesebs. Tko ni azri. Revoluția unde ați amuit scos, halhmat unde ați amuit scos politicul mazalebna? Uf! Eti pasajul mi-a dat amintesc ce orsa, că nu tu prau, tu kismen dit cu sa informația ca mușeu, bitru, da, și am dec, ai am gata să-mi dați rebiste, nimic, drugă, ude, bodi, rugur, da, nu ste, bodi, tema, da. Ori, rami, corom, mă, serios, bod, ori, mă, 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 radicalul opoziție, termin, da, am cu drept național romodrobă, rogoți negativuri, da, ma hasiatebeli, zogadat, tavisi opoziție. Da, radicalism negativ. Pe picroprom, ce întauze tu la paragot, cartului partiet, armoat gent, realul opoziție, an, tugnebaut, sa erta și orice termeni, tu ești realul politic. Radicalism, ce am și întors, radicalul exebi, gumis. Acum, din are, es momente, o razit, mi-a vitrat, tu meore, grup opoziție, zi, sau obrob, tromusați. Matve Darko, construcțiul, mi-ar uiți, vizgulis hobe, n-am jgup și el, bat titonițian, me im jgups, da, sva jgups, a da mene, pse tromule, pse carcoul, iluzie bigacinia, nu iluzia și pop, utopiur, armul genebis, cone, politicul jgupa dau ahasia tebdi, holazek arcem tvoi așir bila, tu e ha clișe e bzela parac, tu real oba zela parac. Meore națiile, ce concept sunt mișnul, anitro, mi-ar uiți, am denat kvenverga iget, rari, gans hobe, bahedue, bisp, cuat, trei arsebul politicul spectrii. Naționalul mudrăba stau i-a dat vot. Tot la Hedwebia, sunt le veptan dacă au și tot. Când zane tu ariști, grupi romelici, revoluția sa anunțe, dar ariști grupi romelici, socialul acție, bis, da, anunțe, vitalis, dacă ariști grupi romelici, ia modita să dialog și ahele supleba, stanga, arcul, sa i treptan dacă au și tot. Magram, arga murit, haos acție, bis, inițireba socialului mătronebit. Tip, mi-a picat pro, beurici grupi, ia. Cartului partea, am putut, ce nu ar, am ahele supleba, alternativa, dar tu lit ramizeze, bis, gam. Anu ra nișan tu sebe bia. Ise ti rita cuen cumnit da varsebob trogors politicuri alternativa am regimis. Esaris gamot stilebat, esaris zlieri gundi, esaris hedwebi, kanu itare bastan da kavshirebi da se shemde. Kide erti detali romsats davazusteb, me mizneldeba am temaze saubari khome da saubari mitsimeze ro mot opozitsiis shigni tar vikamatot. Irikit, mă picro pro ce în opoziție și gândit, zogadat, hoela politicul spectrist, aromat gândit, bă, tavent, hedwebi, etmentul de dau piris piron, da s-a zogat dubă unde im gelos, rașia ga musa valida, esi ozustat, ozar subaris, ca suli cu iris, șetava zeba, s-a zogat dubă bisatui, samu calacot, am hobi și sa hebruța, ce în cuitro, ram de nimeni, nici am tu seba.
რომელზეც საუბრობს დღეს როგორც ქართული საზოგადოება, ესე საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს დახასიათებისას. Ეს არის თავისუფალი მედიის გავლენიანი არარსებობა, ეს არის თავისუფალი სასამართლოს არარსებობა, ეს არის პოლიტიკური წნეხის ქვეშ მყოფი, პოლიტიკური ტერორის ქვეშ მყოფი ბიზნესი, ეს არის პოლიტიკური პოლიცია და ეს არის საარჩევნო გარემოს არარსებობა. Ეს ნიშანთვისებები ახასიათებს რეჟიმს, ავტორიტარულ რეჟიმს. Თუ ჩვენ თანხმდებით ამაზე, ძალების ზუსტად ამაზე გვაქვს ჩვენ საუბარი. Ჩვენ საუბრობთ თუ სამოქალაქო სექტორი მედიის, არ ვიცი, საერთაშორისო სახელების მატარებელი საერთაშორისო თუ ადგილობრივი NGO-ები და სხვა ტიპის ორგანიზაციები, პლუს პოლიტიკური სპექტრი. თანხმდებით იმაზე, რომ ეს ყველაფერი საქართველოში არის და ესე იგი საქართველოში ავტორიტარული რეჟიმი. ჩვენი შეთავაზება მდგომარეობს შემდეგში: დავსხდეთ, დასხდომის ფორმას გააჩნია, ახლა საუბარი არ არის კოალიციის ჩამოყალიბებაზე და მოვიფიქროთ, როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან. როცა ჩვენ საუბრობთ, რომ გამოსავალი არის, ვიღაც ამბობს, რომ ეს რვიანის ფორმატია, ის ხედვა შეიძლება არის, მაგრამ სად არის ვადები და მეორეც, როცა ჩვენ საუბრობთ ამ ხუთი ნიშანთვისების შეცვლაზე იმ რვიანის ფორმატში, მე მგონი ეს არც ერთი ცალკე აღებული თემა განხილული არის, იქ ერთ-ერთი ნიშანი განიხილება, მეხუთე, რომელიც მე ჩამოვთვალე, ეს ოთხი არ განიხილება. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ გარემოში განიხილება, ბატონო, რომ საარჩევნო გარემოს სრულწლებაზეა საუბარი. Я так думаю, მაგრამ თავისუფალი სასამართლოს, თავისუფალი, ხო? Akida გამომდინარე, მე გიქცევი თქვენ. Არაპოლიტიკური პოლიცია, მედია, სასამართლო, ყველა არის საარჩევნო საქმე. ძველი კონსტიტუციით განსაზრული, უფრო სწორად, არჩევნებით განსაზრული იქნა საქართველოს პარლამენტი 4 წლით ავირჩიეთ. დიახ. 2008 წლის მაისში. ისი ვადა გადის 2012 წლის მაისში. Ჩვენ საუბრობთ პარლამენტმა, რომელმაც ფაქტიურად უზურპაცია მოახდინა ხელისუფლების და უკანონოდ გაიგრძელა თავისი ვადა რამდენიმე თვით, ხო, ჩაიწერა 2012 წლის ოქტომბერში არჩევნები. Президентმა, რომელმაც ასევე ამ ჩანაწერით, აქ კონსტიტუციაში ჩანაწერით გაიხანგრძლივა ვადა 10 თვის განმავლობაში. Ანუ ჩაიწერა ფაქტიურად წაართვა ხალხის უფლების უზურპაცია მოახდინა. დიდი ბოდიში ჩაგეკითხებით, ბატონო, ის გაგაგრძელებინებთ აუცილებლად. Თუ საუბრობთ კონსტიტუციაზე და კონსტიტუციურ ვადებზე. კონსტიტუციაზე არ საუბრობთ, ხა ჩვენ საუბრობთ იმაზე. კონსტიტუციიდან გამომდინარე, თქვენ ამბობთ, რომ თვეებით გაიგრძელეს ვადები. ჩვენ საუბრობთ იმ ილუზიაზე, რომელიც ეხლა გარკვეულ ჯგუფს ოპოზიციაში აქვს თქო და არა ცალკე აღებულ ნიუანსზე. ამიტომ მე დავამთავრებ ვადებზე და თვეებზე, რომელთაც ახალი კონსტიტუცია უფრო მეტად ხომარ უხანძლებს ამ ხელისუფლებას ვადებს სინამდვილეში. ხო და საუბარიც ზუსტად იმაზე, რომ ახალი კონსტიტუცია. ვიდრე რამდენიმე თვეა. ახალი კონსტიტუციით, არა, ამ კონსტიტუციური ჩანაწერით დღეს მოცემულობით მარტო ამ ნაწილში მათ უკვე ანტიკონსტიტუციური ქმედება განახორციელეს. მაგრამ ამაზე ოპოზიციას, მათ შორის აი კონსტრუქციულ ოპოზიციას არანაირი რეაქცია არ ქონია. დავბრუნდები იმ თემაში, რადგანაც დავიწყე, ესე იგი, მთავარი ჩვენი პოზიცია არის შემდეგში. Სად არის ის ბოლო ვადა, როცა ამ რვიანის ფორმატში მოთანამშრომლე, წესიერი, გულწრფელი ადამიანები იტყვიან, რომ ეს არის ბოლო ვადა და ამის შემდეგ არაფერი აღარ გამოვა. როდის შეიცვლება მარტივად? მე ვერ ვსაუბრებ მათემატიკურად, მაგრამ ჩემი რესპონდენტები რვიანიდან ამბობენ ხოლმე, რომ გაზაფხულის ბოლომდე, მაისის ბოლომდეა ვადა ხელისუფლება. მაისის ბოლომდე ხელისუფლება გაათავისუფლებს სასამართლოს, მაისის ბოლომდე ხელისუფლება გაათავისუფლებს მედიას, ის დაუბრუნებს იმედს. მაგრამ ალბათ გუდავაძეს იმას და გაზაფხულზე საუბრობთ ბატნოეროსი და ასევე ამ ცვლილებებზე და თქვენ არ არის ხელისუფლებას ვადე? ჩვენ საუბრობთ, ხა მოდით იმამდე სანამ მივალთ ამ ნაწილს დავამთავრებ. ესე იგი თქვენ ბრძანებთ, რომ ჩვენი კოლეგები ბრძანებენ, რომ ორ თვეში საქართველოში იქნება თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი მედია, პოლიტიკური ტერორისაგან თავისუფალი ბიზნესი, არაპოლიტიკური პოლიცია, ანუ თავისუფალი პოლიცია, რომელიც ხა აი დღეს თქვენი სტუმარი ბრძანებდა, დღეს განცხადება გააკეთა, რომ მის ელექტრონულ ფოსტას და ყველაფერს დღეს უსმენენ, იწერენ, დევნა, ზედამხედველობა, ეს კუდი თუ რაღაც ორგანიზაცია. შესაბამისად, ეს ყველაფერი დანარჩენ ცვლილებები არჩევნებამდე უნდა განხორციელდეს. დანარჩენ ცვლილებებიც განხორციელდება ეტაპობრივად. მე მაქვს ესეთი განცდა, რომ ორ თვეში ეს არ მოხდება. მე მაქვს ესეთი განცდა, რომ პროცესი დაძრულია და ამის განსახორციელებლად დიალოგის რეჟიმი კუბლაშვილთან, გვარ სპეციალურად ვთქვათ იმ კონტექსში ვამბობ, როგორც წარმოითქმის ხოლმე მის მხრიდან, მინაშვილთან, გაბაშვილთან ლაპარაკით, ეს იქ არაფერი არ იცვლება. დღეს იცვლება ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბებით. ან არის კონკრეტული ვადა, რომელ ვადაში ჩვენ ერთად თანხმდებით, ეს არ არის მაისი, ვინ გადაწყვიტა მაისი, მე მანდ ვიცოდი რომ მარტი იყო. ხო, ალბეთ რომ მაისი არ არის, ეხლა ივნისი-ივლისია. კონდექსისთვის მაისია. არაფრისთვის არ არის მაისი. მაისი კი არა, მოთმინების ძაფი არის ფაქტიურად გაწყვეტაზე დღეს საზოგადოებისთვის და ჩვენ საუბრობთ ქართული საზოგადოების მოთმინების ძაფი არის გაწყვეტის ზღვარზე და გეტყვით სად ჩანს.
Amas dainahaut, nebismier, ojahshi, șeslui, șemtrovaș, nebismier, socialul, guptan, urtiertovi, șemtrovaș. Dar ce atunci când drept ditromitit, zholevi s-a acția, zi argamovide, im denied. Zholevi s-a acția, zi argamovide, socialul, gupi, si znați, li romusat, concretul, solidarobă, axta, cartul partei, spăciul, s-a acționat de pe cartul. Zustat, ASEI, certilovani, solidarobis, moment ico. Halki gamodis, im șem tu vaș, cir gamusul azi arul aparat, cot halki se reacția, stai în halki, în momenti, ruca realul, politicul dala, etc. Mai ies, are ce mi gza. Ai mai adăugat ce de tertic, cu coaliții, an politicul ăla. Politicul ăla e gza sunt da dat, ghes, halki tu politicul ăla e bine da dat, gnin halki gza. Gza, stava zups, halki politicul ăla e bine. Hedvas, stava zups, politicul ăla e bine. Gamusul, stava zups, politicul ăla e bine. Halki. Am șem trăvași, tauiant hedwebs, tauiant mistrapeweb, tauiant surwilebs, ahorcileps, imgzit, da este nihilismis nacelilor. Orger da, politicul zaleps revoluția și halhi bat noi rosi. Rodis moitane da debit și de revoluția. Ide tot, este am gauțiot. Este nacelil da am taure bine, trebuie roța, roța azrs la taure, șem de gauțiot. Tan, irwel rikși, ce am saobrobt imaze? Rom, politicuri zalis, organizebuli, structurebuli, politicuri zalis, gareșe, arceti procesi, armato armohte. Halhi aris caro, Halkis interese vis განხორციელება da მოთხოვნები არის საბოლოო ჯამში ის energetica რომელიც ცვლილებებს მოიტანს, მაგრამ ამას ყველაფერს ჭირდება წარმართველი ძალა, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ქართულ პარტიაზე და ჩვენ სამზადისზე იმისათვის რომ ნებისმიერი შეკვეთა, ნებისმიერი გამოწვევა განხორციელდეს, ეს იქნება არჩევნები, გამარჯვება თუ ეს იქნება ეს ვთქვათ აქციების თუ საპროტესტო ზეწოლის მექანიზმებით რეჟიმის ცვლილება, ეს ორივე მაგრამ სამზარეულოდან ვიღებთ შეკვეთებს, თუ ქუჩაში ხალხი არ გამოვადა, მათივე მოთხოვნით არ მოხდება ფეისბუქი Socialuri ჯგუფები, სოფლები, ოჯახები, აბა სხვა რა გონიათ ახლა სოციუმის წარმოადგენს, სათყალიბდება განწყობები, სათყალიბდება. განწყობები ყალიბდება და გამოდის შემდეგ ზედაპირზე. ეს ზედაპირზე გამოდის, ამ განწყობებს იღებს პოლიტიკური ძალა და ახორციელებს ამ განწყობების შესაბამის სრულებებს. ის თავაზობს თავის გამოსავლის გზას და მთავარი აქ არის ორი. რასაც თავაზობთ ქართული პარტია და რასაც ელოდება ქართული საზოგადოება. ეს არის როდის, როგორ და შემდეგ რა იქნება. Ai am kit hobze pasuhi. Și am de grai kneba, ola zemni șnul, ola zemni șnul, ola zemni șnul. Ola zemni șnul, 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 ola Da, როგორც წესი ეს რევოლუციები დადებითი შედეგით არ მთავრდებოდა არ მეთანხმებით. Ne, ძალიან ბევრი დადებითი შედეგი დამთავრებული რევოლუცია. Არა, საქართველოს საქართველოსში. Რომელი ისე მაინტერესებს მართლა, მე არ მახსენდება მსოფლიო ისტორიიდან დადებითად. Ვა, ვასრულებ, დადებითად დასრულებული რევოლუცია. ძალიან ბევრი დადებითად დასრულებული რევოლუცია, მაგალითად პრაღის 99 წლის რევოლუცია, მაგალითად მთელი ხავერდოვანი ტალღა, რომელსაც ადგილი ჰქონდა 80-იანი წლების ბოლოს 90-იანის დასაწყისში ევროპაში. საქართველოსში. საქართველოსში ჩვენ იმ პროცესში ვართ. Როცა ცნობილი მარტინ ლუთერ კინგის გამონათქვამის არ იყოს no justice no peace არ იქნება მშვიდობა არ იქნება სამართლიანობა არ იქნება მშვიდობა ჩვენ გავართ იმ სიტუაციაში მაგრამ როცა ისე მოდი დავასრულოთ ორმა რევოლუციამ რატომ არ მოიტანა დადებითი შედეგი ზუსტად იმიტომ რომ იგივე სააკაშვილმა რომელიც მოვიდა ხალხის განწყობების რეალიზაციის გზით უღალატა იმ ინტერესებს და უზურპაცია გაუკეთა ძალაუფლებას და შესაბამისად დღეს მშვიდობა არ არის ქვეყანაში Da, am temaze, da, zabulobaze, politicul situației sirtuleze, sau obrobs, ar mai tot cartul opoziției, romul să tucă radicalul iuțo, de tarmet, sau obrobs, hoelaze, da, hoelaze, diplomatul enit, hoelaze, da, hoelaze, ce am sau, da, am tare bine, te ierti, ar fi din gaură, dar mi-am dat avans, to, mechi ar vuțo, de zi din gaură din aria. Ce am argut, cum stres revoluția? Ce am tucut, tu, is aric neba. Martin Luther King, ma tucua es. Thomas Jefferson, ma თქვა ეს თომას ჯეფერსონმა თქვა რომ არ იქნება ესე თქვა თუ ხალხი წარერთმევა ძალაუფლება და უფლება თავისი ძალაუფლების რეალიზაციის ხალხს აქვს აჯანყების უფლება ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ხალხი და არა პოლიტიკურ პარტიებს ხალხი ბოდიშს ვიხდი ქაოსი კი არ აკეთებს პროცესს წარმართველი ძალები აკეთებენ პროცესს და უკაცრავად თონიში არც ერთი წარმართველი ძალა არ ისტორია ზუსტად როგორ გეკადრებათ თქვენ ფიქრობთ რომ პოლიტიკური ძალის გარეშე განხორციელდა ეს პროცესები არა ასე ცნობილი ყოველ შემთხვევაში ძალიან ძალიან პოლიტიკურ ძალას დამისახელებით რომელიც თონიში პროცესებს ხელმძღვანელობდა ნებისმიერ პოლიტიკური ძალას ნებისმიერ პროცესის უკან ან შიგნით ამ პროცესის სათავეში დგას პოლიტიკური ძალა ეს რაც შეეხება ეს რაც შეეხება კონკრეტულად თუნისთან დაკავშირებით ძნელი ახლა ვილაპარაკოთ თუნდაც ეგვიპტესთან დაკავშირებით სადაც შემდეგ შეიქმნა კოალიცია ძალიან დიდი ბევრი ძალა იდგა ხალხო
Romelii mei concretul iazri tu mi-va bolom de, mi-a fi zălăt va opil. Tu armii va bolom de. Mașin mi-a tăiat concretul atre. Asta e mai zgâiat. Ce mi-a zis dăm tare, dăm tare. Egipte stând dacă avșe bătut sau brobi. Mîngon Egipte amșim trovași să zugă două bistui sări se erti patara istoria. Romel tu cu iho, romel mat mișta igiu că să cartoloși igiu că cei sâme zubloși sunt creți dar le-ți proceseps impulsi. Da ormuz dați atașe ani mitingi gai marta sulahlahan sulram de nimedrisi nerevași. Zustat, ისეთივე მოთხოვნებით, როგორიც იყო იქაც, როგორიც არის საქართველოში, ანუ ნებისმიერ რეჟიმში, ნებისმიერ ავტორიტარულ გარემოში, საზოგადოება თავის პოტეს გამოხატავს და აქვს შანსი შეცვალოს სიტუაცია. Იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არის ყრუ, ბრმა და ვერ ხედავს სხვა მექანიზმით, ანუ სამართლიანი მექანიზმით სიტუაციის გაუმჯობესებას და დაუბრუნდეს საზოგადოებაში ეს მუხტი არსებობს. Ჩვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოებაში არსებობს უმძლავრესი მუხტი ცვლილებებისა. Autan lobisa, im dgomareobis, romelic akaris da pirvel rikshi ak chven saobrobt. Tavar mamudzravebel ideaze, rats dges sazogadobashi es aris a socialuri usamartloba da qoveldghiuri socialuri gaqirobis damateba, perspektivoba kveqnis da dges sakartveloshi me ar meguleba ჯგუფი სოციალური თუ ვთქვათ ცალკეული ოჯახი სადაც არ იყოს ა უცხოეთში გადახვეწილი სამუშაოდ ოჯახის წევრი ან სურვილი არ ქონდეს ოჯახის წევრს უცხოეთში სამუშაოდ წასვლის დღეს უზარმაზარი მოლოდინია იმისა რომ რამე ფორმით იქნებ თავი დავახციოთ აი ამ ყოფას ამ მდგომარეობას და სადაც უცხოეთში წავიდეთ სამუშაოდ ამ პირობებში იმ პირობებში როცა დღეს ჩვენ ყავს სააკაშვილი რომელიც თავის მართლობის მეოთხე მეორე თერმის მეორე ვადის მეოთხე წელს ახორციელებს ის დაპირებები, რომლითაც იგი თუნდაც 2008 წელში მოვიდა ხელისუფლებაში საქართველოს იღარების გარეშე, მე მგონი პირებქით არის შეცვლილი. Და დღეს საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, კი სააკაშვილი წასულია, მე არ ფიქრობ სააკაშვილი წასულია, თუ ასეთი მსჯელობით გაგრძელდება საუბარი. Მე არ ფიქრობ სააკაშვილი და მისი რეჟიმი აპირებს სადმე წასვლას. Მე არ ფიქრობ, რომ თუ ჩვენ არ ვიაქტიურებთ, არ გავაკეთეთ ის, რასაც საზოგადოება დღეს ჩვენგან მოითხოვს, არ შევთავაზეთ ალტერნატივა, რომ სადმე ესენი წამსვლელებიან გავნან, ესენი წამსვლელებს სადმე. ბატონო, ერთი ჩაკითხვა. Მე მგონი ხალხი ვერ ხედავს ამას. Ერთი ჩაკითხვა თუ შეიძლება, პირველ რიგში მაინტერესებს, როგორია ამ შემთხვევაში თქვენი ვადები? Ანუ აძლევთ თუ არა ხელისუფლებას დროს იმისთვის, რომ შეცვალოს რაღაცები დემოკრატიული პროცესების კონტექსტში? ჩვენი შეთავაზება დღევანდელი სულ რაღაც რამდენიმე დღის წინანდელი მდგომარეობა და შემდეგში ერთად დავსხდეთ, ერთად დავსახოთ ვადები. ხელისუფლებასთან ერთად? Არა, როგორ გადრიგოთ. Ჩვენ ზუსტად მაგას ვაუ, ჩვენ მინუს ფორმულას ვიყენებთ, მხოლოდ ერთი მიმართებით, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. მათთან ჩვენ საუბრის ამ ფორმატით საუბრის და დისკუსიის პერსპექტივას ვერ ვხედავთ. ჩვენ საუბრობთ ოპოზიციის შიგნით. ჩვენ საუბრობთ, რომ დავსხდეთ ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები, ანუ ისინი, ვინც თვლის თავს ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლად, ვინც თანხდება აი ამ ხუთ მოთხოვნაზე, რომელიც მოთხოვნაზე არა, ხუთ პოსტულატზე თუ ხუთ იდეაზე, რომელიც წარმოადგენს საქართველოს ავტორიტარული რეჟიმის მახასიათებლებს, თუ თანხდებით აი ამაზე, რომ საქართველოში აი ეს ყველაფერი არის მედია თავისუფალი, თავისუფალი სასამართლო, პოლიტიკური პოლიცია არის და ასე შემდეგ. დავუსვით და არამარტო პოლიტიკურმა სპექტრმა, ანუ საზოგადოების წარმომადგენლებმა მოვიფიქრო დღის წესრიგი ახალი ცვლილებებისა. Არის საარჩევნო თერმის, საარჩევნო ვადებში რამე ცვლილება წარმატებული შეიძლება იყოს, ჩვენ შეიძლება დაველოდოთ. ჩვენ ზათავართ სიამოვნებით მოусმინოთ ჩვენს პოლიტიკურ პარტნიორებს თუ კოლეგებს იმის თაობაზე თუ როგორ ხედავენ ამას. მაგრამ რასაც მე ვერ მივიღებ, ხაზგასმით ვერ მივიღებ ვერავისგან განსაკუთრებით აი ამ თემებთან დაკავშირებით პოლიტიკურ მციფრობაზე საუბარს. საუბარს იმაზე რომ სახელმწიფოებრივი აზროვნები თურმე დღეს უნდა აღვიჭუროთ. Vinme la paracheba, mi s-a făcut un privaz în baze. Vinme la paracheba, mi-a politicul un ciprebaz, în vinme la paracheba, cartul partii, zdreon de lidereps, raime toasa este gama ustel o baze. Eu picu, are ori oare. S-a făcut un privaz, dar concret, mai intercept cu ani postiu, tu gan horțiu, da. Tu gan horțiu, da, ușot mai si zbolo, s-a făcut un codex istruileba, და შემდეგ უკვე მომავალ არჩევნებამდე იქნება იმის პერსპექტივა და არ არცუშვებთ ამას. მე კიდე ერთხელ გეუბნებით ხალხო ეკა. დაშვებასაც არ მარტივ მარტივ დაშვებას ვაკეთებ. თქვენი აზრით რამდენი ხანი ჭირდება ინა გუდავაძისთვის იმედის დაბრუნებას? მაგას ჭირდება ნამდვილად ამაზე. ეგრეთ წოდებული ვორკშოპები, ბევრი ყავისმა, NGO-შნიკების შეხვედრა მერიოტში, ლოყების დაბერვა, ხო არ ჭირდება? ამას ჭირდება არაფერი, არა როგორც მე რას უშვებ. კონკრეტული მაგალითები წავით ხალხო ეკა.
Kider ertkhvel gekitkhebit, tkveni azrit, ramdeni khani ჭირდება, Kalbaton, Ina, Budavadze, Atarkatsishvilistvis, ar ra debatebshi tkveni, logikis, logikur kitkhvas, logikuri pasukhia. Tkveni azrit, ramdeni khani ჭირდება, Ina, Budavadzistvis, telekompaniya Imedis dabrunebas. Anu tu ina gudau, zar dau brundeba. Telecompania imediat cu un armi de hartă. Ce problem? Sacartelul și medii, tavi suplebaze, dar medii asta, dacă au și rebut, suplebaze sau bariaris, absurd. Da, igiuet, didi hnis gamaluba și scot, media experte, didi dispute, scot, media garemu, gaun jobe se baze, minuma stavlian, rogor unda gaun jobe este media garemu, raris media garemu, dar rogor și ei sunt media garemu. Anu, acedan gamaluba, minuma stavlian, acedan gamaluba, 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 ერთი თქმა, ერთი პოლიტიკური ნება და დამთავრებული ეს საკითხი. Იმედი დაუბრუნდება თავის კანონიერ მფლობელს, ისევე როგორც სხვა ტელევიზიებთან დაკავშირებით და დამთავრებულია მედიის გაჯანსაღების საკითხზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თემა დახურულია. Რამდენი ხანი ჭირდება ბიზნესის დატერორებისაგან თავის დანებებას და როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი? Აქ ხო შეუქცევადი პროცესები არ არის, ესე ვთქვათ, ეს ხო არის უკვე წავიდა პროცესი და ეხლა უნდა ვაწამო მე კონკრეტული ბიზნესმენი, ხორცი უნდა ჩამოვათალო, მარილი უნდა ვაყარო, ფული უნდა წავართვა. Არაფერი ამას ხო 5 წუთი საქმე. Ესეც არის პოლიტიკური ნების საკითხი. Რა დისკუსია უნდა, რა ომბუდსმენმა უნდა გადამიწყვიტოს მე, რომელიც საერთოდ ბიზნესში არ მინახავს, აიდან მოიყვანე, სად დაიბადა, რითია ეს ადამიანი და ბიზნესის ინტერესების დამცველი. რა წარსული აქვს, ძალიან მარტივი ილაპარაკოს. Ანუ ქართული პარტი მარტივ კითხვებზე, მარტივ კითხვებზე პასუხი ვერ მაქვს. Ძალიან მარტივი, მე რატომ დამოხსნა ბადნეროსი? თქვენ პოლიტიკურ პასუხს პოლიტიკურ, არა. თქვენ მისვავთ კითხვას როდის? Მე კითხვას გისვავ, მე არ პასუხობ. ამას ჭირდება ერთი დღე. Მესმის. Politicul poliției, ჭირდება ასევე ერთი დღე. Იმ ღირსეულ ადამიანებს, ერთი წამით, იმ ღირსეულ ადამიანებს, ქართული საპატრულო პოლიციის შექმნის სათავეებთან ვიდექი მეც და რეალურად რეფორმა განახორციელა ირაკლი ოქროაშვილმა, ანუ ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერია. დღეს ის და მეც ამ პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ვარ. Ჩვენ დავიწყეთ ამ პროცესის განხორციელება და როცა ამ ადამიანებს ქართული პოლიციის თანამშრომლებს ღირსება დაუბრუნეთ, როცა ისინი აღარ იღებდნენ ქუჩაში ორ ლარს, აღარ აჩერებდნენ უმიზეზოდ, როცა ეს ადამიანები გახდნენ მთელი საქართველოს საყვარელი ადამიანები. ეს ამ ადამიანებს ახსოვს ბატონოსი, რა დაგურდა. Არაფერი არ ახსოვს მაყურებელს, თუ არ გავახსენებ ყოველდღიურად, იმიტომ რომ ყოველდღიურად მაყურებელს ასმენებენ იმას, რომ ვანო მაგარია მიშა მაგარია. ვიდრე გაახსენებ. ბატონო, ეკა დამოკარებინე შესაძლებლობას ამცულებების. ქართული პოლიციის დღევანდელი ღირსეული წევრები და ნორმალური ადამიანები მათ ღირსებაზე მიდის ბუდმივი ზემოქმედება. Mat uketeben imas, rom mat aktseven instrumentat politikur zaladobashi. Mat iqeneben politikurat ganskhovebuli adamianebis tsinaavdek, rogorc instrument. Amisgan gatavisprebas raneba unda. Ori tsutis sakmia esets. Ara neba albat unda. Ara ara, ra didi dro unda, kho? Neba unda ori tsutis sakmia. Tkba imisa, ro arasodes aravin politsiels politikuri nishnit ar sheuketavs raime mokmedebas. Damtavrebul laparakia. Kide ertsal gekitkhebi. Anu pikrobt, rom qolaper amas ჭირდება politikuri neba da droshis gakhangzrebuli ara. Romelsats, kalbatun eka, im shemtkhovashi tu opozitsiis erti natsili laparakebs altas, meore natsili laparakebs baltas da sabolo jamshi ikneba ertmenze ჭკუის დარიგება და სწავლება. Ამიტომ საუბრობ ჩვენ რომ მოდი დავსვდეთ მოვიფიქროთ გამოსავალი, როგორ განვახორციელოთ, ხო სახელმწიფოებრივად მოაზროვნეები ვართ ყველა, ხო? Და წავიდეთ ისე, რომ ვაიძულოთ ისინი განახორციელონ ეს და ჩაატარონ ის იმ ვადებში, რა ვადებითაც წესი და რიგით უნდა ჩატარდეს. ამ შემთხვევაში რითი ხდება იძულება ქალბატონო ეკა? კუბლაშვილთან ლაპარაკით რა ხდება? ვერ მივხვდით ამდენი ხნის განმავლობაში. Არაფერი არ მოხდება კუბლაშვილთან. კუბლაშვილი არაფერ გაუწყვეტილებას არ არის. არან ყველა ცვლილება, რაც კი მომხდარა საქართველოში. აი მარტივ მაგალითს გეტყვით. გუშინ წინ გამორთეს ტელეკომპანია რეალეთი. დღის 2 საათზე 9 საათზე თავისი ხელით ჩართეს და კიდე ბოდიშები იხადეს. იმის გამო რომ ძალიან შეეშინდათ. იძულების გამო. ეხლა სხვა მაგალითს გეტყვით. 2007 წელს. არა, კითხვაზე პასუხი თუ არ გაგეთ, როგორ შეიძლება? მესმის, მაგრამ კითხვა ამას მეუბნებით. 7 ნოემბერს კითხვა დასვით, პასუხს გაძლევთ. 7 წელს. დიახ. 7 ნოემბრის გამო სააკაშვილი იძულებული გახდა გადამდგარიყო. როგორ აქციების გამო გადადგა ის, ხო ასე? თუმცა წარმატებულად დაბრუნდა შემდეგ ისევ თავის პოსტზე. ზუსტად ამაშია ქართული პარტიის უნიკალურობა დღეს ჩვენ ვამბობთ, ჩვენ ყველა გამოცდილება, ჩვენ ვართ ის ლიდერები, რომლებიც სხვადასხვა დროს ერთმანეთის წინააღმდეგაც ვიდექით, ჩვენ გადავდეთ გვერდზე ჩვენი ამბიციები, შევგროვდით ერთად და დავიწყეთ ერთად ერთიანი პოლიტიკური სახლის აშენება.
ესერთი და მეორე ჩვენ ყველა გამოცდილება მათ შორის ნეგატიური გამოცდილება თუნდაც იგივე 2009 წლის გამოცდილება თუნდაც იგივე 2010 წლის ძალიან ნეგატიური გამოცდილება ჩემი აზრით იმიტომ რომ საზოგადოება მართლა ეალოდებოდა 2010 წელს ჩვენ ქონდა შანსი უნიკალური შანსი არჩევნების გზით დაგვეწყო ხელისუფლების შეცვლა ესეთი შანსი ჩვენ 2010 წელს ხელიდან გავუშვით. ბევრი მიზეზის გამო, ეხლა მე აღარ დავიწყებ ფიქრი თახსას და აი ეს ცოდნა, ეს გამოცდილება. დღეს მე მეუბნება, რომ ჩვენ თუ რამის გაკეთება გვინდა, ერთადერთი აზრი არსებობს. რაციონალური, რეალისტური გადაწყვეტების მოძებნა და არა ილუზიებში ყოფნა. კარგი, ბატონო რუსი, თუ კი ფიქრობთ, რომ აქციების ზეწოლა იქნება ეფექტური, ანუ აქციების ზეწოლა მოხდება კონკრეტული მიზნით, რომ ხელისუფლებისგან მიაღწიოთ დათმობებს, თუ აქციების მოთხოვნა იქნება ხელისუფლების ცვლილება. No justice, no peace. Არ იქნება. მარტივი რაღაცაა ეგ. 2008 წლის 7 აგვისტოს შემდეგ საქართველოში დრამატულად აი მომის შემდეგ დრამატულად შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია. ანუ შეიცვალა საზოგადოების მიდგომა კონკრეტული პოლიტიკური ძალების მიმართ. და მთავარი რაც მოხდა, ნაციონალურმა მოძრაობამ დაკარგა საზოგადოებრივი მხარდაჭერა. სამწუხაროდ დღევანდელ პარლამენტში საზოგადოებრივი აზრი წარმოდგენილი არ არის. მე არ ვლაპარაკობ მანიპულაციის გზით მოტანილ შედეგებზე, რომელსაც თქვენც თქვენი ტელევიზიითაც და სხვა საინფორმაციო საშუალებებში ხედავთ, თქვათ იგივე რომ თურმე 96% მხარს უჭერს ქართული სასამართლოს მიღებულ გადაწყვეტილებებს. თქვენ გჯერათ ამის? ამიტომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, სანამ არ აღდგება თლიანი სპექტრი ქართული საზოგადოების განწყობების. Სხვადასხვა სოციალური ეთნიკური ჯგუფების განწყობების პოლიტიკურ სინამდვილეში და სანამ რადიკალურ ოპოზიციას დაარქვევენ ადამიანებს, რომლებიც თავიანთი რესურსით ზათარიან ამ ქვეყანას გაუკეთონ ძალიან ბევრი კარგი საქმე, სანამ შეეცდება ვინმე გოკა გაბაშვილი ვიღაცებს მარგინალების იარლიყები აწებოს და ისეთ ადამიანებს, რომლებმაც თუნდაც იგივე უკანასკნელ საპრეზიდენტო არჩევნებში დაამარცხეს თბილისში და ძალიან ბევრ რეგიონში დაამარცხეს სააკაშვილი და იმას მარგინალი უწოდოს, ხო, მანამდე ჩვენ არანაირ დიალოგის პერსპექტივა არ აქვს. ესე იგი არ გჯერათ პოლიტიკური ნების ხელისუფლების. მე ვამბობ, ქართულ პარტიას აქვს თავისი კონკრეტული დღის წესრიგი და ხედვა. მაგრამ ჩვენ ვამბობთ იმისათვის, რომ იყოს საზოგადოება სრულად წარმოდგენილი. როცა ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს არის კონკრეტული პოლიტიკური ძალის ინტერესი, როცა ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმაზე, ეს არის ნაციონალური ინტერესი. როცა ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ეს უფრო მაღალია საქართველოს გადარჩენა, ვიდრე რომელიმე პარტიის ამოცანები, ანუ ზეპარტიული ამოცანა დგას, ზეპარტიული ამოცანა დგას დღეს საქართველოსგან, საქართველოს რეჟიმის მოშორება და ეს არის ყველაზე მაღალი ამოცანა ამ წუთისათვის და ბევრად უფრო სერიოზული. ეს არის დღეს პირველადი. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ერთი აზრის გარშემო. როგორ მოვიფიქროთ ის მექანიზმი, რომ რაც შეიძლება უმტკივნეულოთ, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგით, გაუშვათ ეს რეჟიმი პირველი და მეორე რაც თავარია, შემდგომ ჩავატაროთ ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ მივახციეთ სამართლიან პირდაპირ არჩევნების ჩატარებას. ჩავატაროთ ისეთი არჩევნები. ანუ ჯერ ცვლება მერე არჩევნები. ასეთია თქვენი. რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში ჩვენ ვერანაირი ტიპის არჩევნებზე, კიდევ ერთხელ ვამბობ, სამართლიან არჩევნებზე ვერ ვისაუბრებთ. ჩვენ ვამბობთ ქართული პარტია რომ და ეს ხშირად გვითქვამს ჩვენ მზათა ვართ მათი მონაწილეობის შემთხვევაშიც მივიღოთ ნებისმიერ არჩევნებში მონაწილეობა დავამარცხოთ ისინი მაგრამ საუბარი არ იქნება თავისუფალ სამართლიანი არჩევნების ჩატარებაზე ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ დღევანდელ მაშინ როგორ ამარცხებთ თუ არ იქნება ეს ნებისმიერ პირობებში დავამარცხოთ ცოდნით ხალხის მხარდაჭერით მათ დავამარცხებთ მაშინ დაიწყეთ არჩევნები ბატონო სამართლიან არჩევნების პირობებშიც დავამარცხებთ მაგრამ საზოგადოებას დღეს აქვს კონკრეტული ძალიან შეზღუდული მოთმინება და ეს მოთმინება გვეუბნება ჩვენ რომ ცვლილებები უნდა მოხდეს უსწრაფესად და არანაირი წყლის ნაყვა, არანაირი დროის გაწელვა, არანაირი მით უმეტეს იმ პირობებში როცა მაგალითი გვაქვს ახეზე შარშანდელი წლის აგვისტოში, სექტემბერში, ოქტომბერში საქართველოს პარლამენტმა მოახდინა ხელისუფლების უზურპაცია. ჩვენ რამე დათმობაზე ვლაპარაკობთ ბოლო თვეების ან წლების განმავლობაში? ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ყოველი გათავისუფლებული მიწის გოჯი რომელსაც უთმობს ოპოზიცია და საზოგადოება ამ რეჟიმს მომენტალურად ხდება დაკავება მისი და შემდგომ იმ პლაცდარმიდან ახალი პლაცდარმის დასაპყრობად მოძრაობა. ეს ხელისუფლება არ არის ადეკვატური. თუ ვინმე სამის ილუზია აქვს, ჩემზე კარგად სააკაშვილის და მისი გარემოცვის აზროვნებას არავინ არ იცნობს. დიდი მადლობა. და ამ ილუზიებიდან იქნებ გამოვიდნენ. მადლობთ. ეროსი კიწმარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი დღეს ამ მიდგემ მშვიდობებით ორ შაბათამდე. მშვიდობიან შაბათსა და კვირას გისურვებთ.